ამ ვიდეოში მოგიყვებით, რა საპროტესტებენ ჭიათურის სოფელ შუქრუთში და რატომ არის მათი მხარდაჭერა მნიშვნელოვანი. Компания Georgian Manganese უკვე წლებია ჭიათურაში მანგანუმს მოიპოვებს და მის მიერ წარმოებული სამთომოპოვებით სამუშაოების შედეგად ზიანდება გარემო, ინგრევა ადგილობრივების სახლები, ნადგურდება მთლიანი სოფლები და იქ ცხოვრება ხდება საშიში. ადამიანის უფლების სტანდარტები მოითხოვს, რომ ასეთ შემთხვევებში კომპანია ვალდებულია შეუთანხმდეს ადგილობრივებს მათი ტერიტორიის ათვისების შესახებ და წინასწარ გადაუხადოს მათ სამართლიანი კომპენსაცია. თუმცა უმეტეს შემთხვევებში Georgian Manganese ასე არ იქცევა, იგი თვითნებურად იწყებს მოპოვებას და მხოლოდ მას შემდეგ, რაც უკვე ზიანი დამდგარია და მაგალითად სახლი დაზიანებული ან დანგრეულია, იწყება დავა ადგილობრივებისთვის მიყენებული ზიანის კომპენსაციის შესახებ. ზოგიერთ შემთხვევაში კომპანია არც კი აღიარებს, რომ ზიანი მის მიერ წარმოებული სამუშაოების გამო დადგა, როგორც ეს მაგალითად 2022 წელს სოფელ ითხვისში მიწის ჩაქცევის დროს მოხდა. მაშინ სახელმწიფო კომისიის დასკვნა მომხდარ შემთხვევას 20 საუკუნის 70-იან 80-იან წლებში მიმდინარე მოპოვებას მიაწერდა და არა ბოლო პერიოდში კომპანიის მიერ წარმოებულ სამუშაოებს. ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ კომპანიისთვის პასუხისგებლობა თავიდან აერიდებინა. რაც შეეხება სოფელ შუქრუთს, აქ ადგილობრივები კომპანიის სამუშაოების გამო მიყენებულ ზიანს და სახლების დაზიანებისთვის კომპენსაციას ჯერ კიდევ 2019 წელს ითხოვდნენ, ხოლო 2021 წელს პროტესტის კიდევ ერთი ტალღის შემდეგ კომპანიასა და ადგილობრივებს შორის შეთანხმება გაფორმდა, რომლის საფუძველზეც Georgian Manganese-მა იკისრა ვალდებულება სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს მიერ მომზადებული დასკვნის შეფასების საფუძველზე მოეხდინა ადგილობრივების კომპენსირება. ადგილობრივები ამბობენ, რომ კომპანიამ უხეშად დაარღვია ამ შეთანხმების პირობები, მათ არ მიუღიათ სამხარეულის ექსპერტიზის ბიუროს მიერ შეფასებული მათი ქონების აღწერა, ექსპერტული დასკვნა და არც მათი ზიანის კომპენსირება მომხდარა. მთელი ეს პერიოდი ჩვენ ვხედავთ, რომ კომპანია და სახელმწიფო, რომლებიც აშკარად ერთობლივად მოქმედებენ, აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ჩაახშონ ადგილობრივების პროტესტი. მაგალითად, ადგილობრივებს დაეკისრათ ჯარიმები ადმინისტრაციული სამართალდარღვევებისთვის, მათ წინააღმდეგ დაიწყო სისხლისამართლებრივი დევნა კომპანიის საქმიანობის ხელშეშლის მოტივით და უფრო მეტიც, სასამართლომ მათ მაღაროსთან პროტესტიც კი აუკრძალა. სასამართლოს ეს განჩინება, რომელიც ხერის რაიონულმა სასამართლომ ოპერატიულად კომპანიის მიმართვიდან მეორე დღესვე გამოსცა, არის განსაკუთრებით ცინიკური და მასში სასამართლომ სჯელობს მხოლოდ კომპანიისთვის მიყენებულ ზიანზე და საერთოდ არაფერს ამბობს იმ ფინანსურ, მატერიალურ თუ მორალურ ზიანზე, რაც ადგილობრივებს კომპანიის საქმიანობის გამო უკვე წლებია ადგებათ. ჩვენ წლებია მოუწოდებთ სახელმწიფოს შეიმუშავოს მოპოვებით დაზარალებული მოსახლეობის კომპენსირების სამართლიანი, გამჭვირვალე და ერთგვაროვანი სტანდარტი და წლებია სახელმწიფოც და კომპანიაც ცდილობენ ყველაფერი გააკეთონ იმისთვის, რომ ასეთი საერთო ზოგადი წესი არ შეიქმნას და არ დადგეს სამართლიანი ანაზღაურების პრეცედენტი. მათ ყველაზე კარგად იციან, რომ ჭიართურელებისთვის მიყენებული ზიანის მასშტაბი არის ძალიან დიდი, ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველა ესეთ შემთხვევა გადაწყდეს ინდივიდუალური მოლაპარაკებით, დაშინებით, ზეწოლით თუ სხვა გზებით იმისთვის, რომ საერთო გადაწყვეტა და ერთგვაროვანი წესი არ შეიქმნას, რაც შემდეგ გახდებოდა სხვების ზიანის ანაზღაურების საფუძველი. ჭიათურაში კოროხნალი შუქრუთის მაღაროებთან რადიკალური პროტესტი გრძელდება. რა მიზანი აქვს რადიკალურ პროტესტს? ამ შემთხვევაში უნისონში მოქმედი კომპანია და სახელმწიფო რეპრესიული ზომების გარდა ასევე მიმართავენ პროპაგანდისტულ საინფორმაციო მეთოდებსაც, რათა როგორმე გააშავონ პროტესტის მონაწილეები და შეასუსტონ და ჩაახშონ მათი ხმა. აი ეს ნაცმოძრაობის პროპაგანდისტი ხენ რობინ ხარ? რეალურად მათ ეშინიათ შუქრუთელების ხმის და სიმართლის, რადგან თვითონაც კარგად იციან, რომ ის, რაც ჭიათურაში ხდება, გასულია ყოველგვარი სამართლებრივი სივრციდან და ჭიათურელები შეწირული არიან სახელმწიფოს მართვაში მყოფი კომპანიის და შესაბამისად მცირე ჯგუფის მოგების ინტერესს.